दिया। შაბათი ვისაუბრებთ წარსულისა და აწყოს სულიერ კავშირებზე კულტურასა და ხელოვნებაზე წერლობაზე პოეზიაზე საქართველოს სოფლებსა და ქალაქებზე ძველ ტაძრებსა თუ ციხესიმაგრეებზე ნიჭიერ გამრჯი ადამიანებზე ივანე ჯაფარიძე ხაზის რადიო დევანშვიდობისა ძვირფას რადიოსენელებო ეთერშია პროგრამა ხაზის რადიო დღეს 4 შაბათია და გადაცემას გაუძღები ივანე ჯაფარიძე. დღეს ერთ დიდ ქართველ მამულიშვილზე, დეკანოს მელიტონ კელენჯერიძეზე ვისაუბრებთ, რომლის დაბადებიდან 150 წელი შესრულდა და მისი ღვაწლი ჯერ კიდევ არაა სათანადოდ წარმოჩენილი. ისე როგორც მას ეკადრება. თუმცა ცოდვასაც ვერ ვიტყვი, რომ დღეს ჩვენს დღევანდელ სტუმარს პროფესორ თემურაზ ჯაგოდნიშვილს მზადა აქვს უზარმაზარი მონოგრაფია მელიტონ კელენჯერიძეზე. რომელსაც ფიქრობთ გამოუჩნდება სპონსორი და ეს უნიკალური და ძალზე საჭირო წიგნი მალე იხილავს დღის სინათლეს. რახან ერთი სტუმარი ბატონი თემურაზ ჯაგოდნიშვილი პროფესორი თემურაზ ჯაგოდნიშვილი ვახსენე სხვა სტუმრებსაც წარმოგიდგენთ. კელენჯერიძეებზე საუბრისას როგორც შეიძლებოდა ერთი კელენჯერიძე მაინც არ მოგვეწვია სტუდიაში და ჩვენი სტუმარი დღევანდელი ბრძანდება ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი ეთერ კელენჯერიძე და რაც მთავარია ბატონი მელიტონის შვილიშვილი თქვენთვის ყოველთვის ნაცნობი ქალბატონი ციცანა კოჩეჩაშვილი. მოგესალმებით ქალბატონებო, ბატონი თემურაზ მოგესალმებით. მოგესალმებით. ორბეს მადლობა რომ ამდილა ადრიან მობძანდით ჩვენ სტუდიაში და აი კარგი განწყობილებით ვიწყებთ უთუოდ ჩვენს დღევანდელ გადაცემას. რადგან როცა ისეთ პიროვნებებზე ვსაუბრობთ როგორც მელიტონ კელენჯერიძე იყო, რა თქმა უნდა, უფრო ამაღლებულია ჩვენი განწყობილება. ჩვენი მიზანი ის არის რომ უფრო ახლოს გავაცნოთ ჩვენს რადიოსმენელს მელიტონ კელენჯერიძის ღვაწლი არა მარტო სასულიერო ცხოვრებაში არამედ საერო ცხოვრებაშიც. აქვე მინდა ძვირფასო რადიოსმენელებო შეგახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები. შეგიძლიათ სტუდიაში დარეგოთ 11 საათამდე 240-91-92 ან 240-92-92 და რაც გაინტერესებთ ჩვენი სტუმრები იპასუხებენ იმ შეკითხვებზე. ცნობილი ენათმეცნიერი ას გარდაცვლილი პროფესორი გურამ ბედოშვილი წერდა დეკანოს მელიტონ კელენჯერიძის მიერ შექმნილი საქართველოს საკათალიკოსო ეკლესიის მოკლე ისტორია, აი რომელსაც მე ახლა ჩვენს რადიოსმენელებს და მაყურებლებს ვაჩვენებ. წერდა რომ აი საქართველოს საკათალიკოსო ეკლესიის მოკლე ისტორია ამ წიგში შეიძლება გადაუჭერვებლად ითქვას ჩვენი სულიერი და მატერიალური სიმდიდრის განუყოფელი ნაწილია. ისევე როგორც თვითონ მელიტონი ბრძანდებოდა 19 საუკუნის 80-იანი წლების საქართველოს ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი უაქტიურესი წევრი, დიდი ილია ჭავჭავაძის, იაკობ გოგებაშვილის, ივანე ჯავახიშვილის, ნიკო ნიკოლაძის და სხვა გამოჩენილ მოღვაწეთა თანამოსაგრე. უნდა ითქვას რომ მაინც გარკვეული ძვრები ბატონი მელიტონ კელენჯერიძის ხსოვნის უკვდავს აყუბად გადაიდგა, იმიტომ რომ აი ბოლო 10 წელიწადში დაახლოებით 5 წიგნი გამოიცა. დიახ. ეს არის ქართული ფოლკლორის მომაგენი მელიტონ კელენჯერიძე, ილოცე ბავშო, სიცოცხლის უკანასკნელი დღენი იმერეთის ეპისკოპოსის გაბრიელისა, გაბრიელი ეპისკოპოსი იმერეთისა და აი ეს წიგნი ქართული საკათალიკოსო ეკლესიის მოკლე ისტორია. ბატონი თემურაზ, აი ამ წიგნებს რო გადაავლებ მარტო ერთი თვალის გადავლებით, საკმარისი გადავლება საკმარისია რომ აი დავინახოთ მასშტაბი მელიტონ კელენჯერიძის მოღვაწეობისა. თქვენ როგორც აი ამ უზარმაზარი მონოგრაფიის ავტორი, რომელიც გიდებთ გამზადებული გამოსაცემად, ბუნებრივია შესანიშნავად იცნობთ მის ცხოვრებას და მოღვაწეობას და მაინც გავაცნოთ ჩვენს მსმენელს, ვინ იყო მელიტონ კელენჯერიძე, რა ღვაწლი აქვს მას სასულიერო თუ საერო ცხოვრებაში და ასე თანდათანობით და
თუ დაინტერესებული მსმენელი შემოგეხმიანება, მათაც უპასუხოთ. დიდი სიამოვნებით. მელიტონ კელენჯერიძე თავისი დროის დიდი საზოგადო მოღვაწე, მეცნიერი მკვლევარი და პედაგოგი ბრძანდებოდა. მას უმაღლესი სასულიერო განათლება ჰქონდა მიღებული. დამთავრებული ჰქონდა კიევის სასულიერო აკადემია. და უკვე სტუდენტობის წლებიდან მიიქცია მან საყოველთაო ყურადღება. ეს გახლავთ მე-19 საუკუნის უკანასკნელი მეოთხედი პერიოდი, როდესაც განსაკუთრებით აქტუალური გახდა ეროვნული ინტერესების და ქართველი ერის ეროვნული ღირსების დაცვა, რადგან არამხოლოდ გარე მტერი ემუქრებოდა ქართულ ეროვნულობას, ქართულ კულტურულ ცნობიერებას, შინაგანადაც ქართულ საზოგადოებაშიც გამოჩნდნენ ისეთი ადამიანები, ძალები, რომლებმაც სოციალურ პრაგმატიკას ანაცვალეს, თუნდაც რომანტიკული პატრიოტიზმი, რომელიც სახელოვან სამოციანელთა თაობამ დაამკვიდრა ჩვენში. მელიტონ კელენჯერიძემ უკვე კიევის სასულიერო აკადემიის მეორე კურსელმა შექმნა ისეთი შთამბეჭდავი მეცნიერული გამოკვლევა, რითაც ერთბაშად ააფორია ქამთელი ქართველი საზოგადოება. ეს ნაშრომი, რაც არ უნდა საკვირველი იყოს, იყო არა ღვთისმეტყველების სფეროში, რაც მისი სტუდენტობის და ოფიციალური განათლების სფეროს განეკუთვნებოდა, არამედ განეკუთვნებოდა ქართული ხალხური პოეზიის პედაგოგიურ, მხატვრულ ანუ ესთეტიკურ და მეცნიერულ მნიშვნელობას. საქმე ის გახლავთ, რომ 1892 წელს ქუთაისში წიგნების გამომცემელმა ქართველმა ამხანაგობამ დისკუსია გაშალა იმის თაობაზე, საერთოდ რაიმე მნიშვნელობა ჰქონდა თუ არა ხალხურ პოეზიას მე-19 საუკუნის უკანასკნელი 10 წლეულების ქართული კულტურული ცნობიერების ზნეობრივ ეთიკური მენტალური მოდელის გამოკვეთაში. გამოჩნდნენ ისეთი ჭყალებში მოღვაწენი, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ ხალხური პოეზია ეს განვლილი ეტაპია, ისტორიის კუთვნილება და იქ აღბეჭდილი თუ შთაბეჭდილი იდეალები ბევრს ვერაფერ შეძენდა ქართველ ხალხს. აი ამ პოლემიკაში ჩაერთო სტუდენტი მელიტონ კელენჯერიძე და ვიმეორებ, ისეთი გამოკვლევა დადო, რომელიც ერთი მხრივ ძლავრი იმპულსი აღმოჩნდა ხალხური შემოქმედებისადმი ინტერესის გაძლიერების თვალსაზრისით, ხოლო მეორე მხრივ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ალექსანდრე ხახანაშვილის გამოკვლევებთან ერთად ერთ-ერთ სერიოზულ მეცნიერულ ნაშრომს წარმოადგენდა. მაგრამ ისტორიას პარადოქსები უყვარს მოგეხსენებათ და ბედისწერაც ყოველთვის ისე არ მიუძღვის ადამიანს, როგორც იგი იმსახურებს თავისი ინტერესებითა და მოქალაქეობრივი პოზიციით. და მოხდა სრულიად უპრეცედენტო რამ. მელიტონ კელენჯერიძის ეს ნაშრომი სახალხო პოეზია, მისი საპედაგოგიო, საესთეტიკო და მეცნიერული მნიშვნელობა, რომელიც ჯერ ჟურნალ მოამბეში იბეჭდებოდა ცალკ-ცალკე ნომრებად 1894 წლიდან, ხოლო 1896 წელს ცალკე წიგნადაც გამოიცა, რეცენზია დაუწერა იმ ჟამინდელი ქართველი მარქსისტების თეორეტიკოსმა და ერთ-ერთმა ლიდერმა ფილიპე მახარაძემ. ეს უბრალო რეცენზია არ გახლდათ, თუნდაც ფორმალური გაგებით, რადგან დაიბეჭდა არა რომელ სამე სამეცნიერო ჟურნალში ან გაზეთში, არამედ ცალკე ბროშურად გამოვიდა და აქ იმ თავითვე გამოჩნდა იდეოლოგიური დაპირისპირების ქვეტექსტურობა. ცხადია, მარქსიზმის პოზიციიდან გააკრიტიკა ზედმეტად გაიდეალებისა გამო ჩვენი წარსულის სიყვარულისა და ისტორიის სიყვარულისა გამო მელიტონ კელენჯერიძე, და ეს რაღაცნაირად გახდა
ნიშანი მინიშნება რათა მელიტონ კელენჯერიძის დევნა დაწყებულიყო სანდოკაცე რო აღარ იყო უკვე გამოჩნდა ფაქტია ნიზან მიმართული დია ახლა ამას ერთი რამ დაემატა 1894 წელს მელიტონ კელენჯერიძემ დაამთავრა კიევის სასულიერო აკადემია და იგი მასწავლებლად განაწესეს ქუთაისის რეალურ სასწავლებელში და იმ დროს ახლად გახსნილ ასევე სასულიერო სასწავლებელში. მელიტონ კელენჯერიძის ნიჭიერება ცხადია მისმა ოფიციალურმა უფროსობამაც კარგად შენიშნა და უკვე 1903 წლიდან იგი გახდა იმერეთის ეპარქიის სამრევლო სკოლების ინსპექტორ ზედამხედველი. აი ერთი მხრივ ეს ოფიციალური თანამდებობები მასწავლებლის ადგილი ღვთისმეტყველებასა და ქართულ სიტყვიერებაში, ხოლო მეორე მხრივ მისი აქტიური ინტერესები ფოლკლორისადმი, ხალხური პოეზიისადმი, რაღაცნაირად ისე რეზონანსულობაში აღმოჩნდა ერთმანეთთან, რომ მთლიანად დაღიდა ასვა მის შემდგომ ცხოვრების გზას. ხლა მოგეხსენებათ, გამარჯვებულები მაინც და მაინც არ უყვართ. ოფიციოზის ლიდერები და ოფიციოზის კურთხეულნი საზოგადოებაში არ მოსდით ფალში მაინც და მაინც, როგორ წესი. ასეთია ჩვენი მენტალობა. ის კი არა და ჩვენი ინტელიგენციის ისტორიას რომ დავაგვირდეთ, ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი შედარებით ჩრდილში იმიტომ იყო მოქცეული, რომ ხელისუფლება უყურებდა კარგი თვალით და დაჩაგრულის გამოსარჩელება უფრო გვეპრესტიჟება. ასე ორ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით, ერთი მიზეზი ისიც იყო, რომ მელიტონ კელენჯერიძეს ათვალწუნებით დაუწყეს ყურება. დიახ, იგი წარმატებული კაცი იყო, წარმატებული სამსახურებრივად ოფიციალური კარიერის თვალსაზრისით, წარმატებული იყო თავისი ნიჭიერებით, მეცნიერული ინტერესებით და აი ეს არაპატიეს. ხოლო მე რომ მისი ცხოვრების გზის ანალიზს ვახდენ, ასეთი რამ არის, 10 წელი იღვაწა მან ქუთაისში. 1894-1907 წლები. 1907 წლიდან უცაბედად გადაიყვანეს ფოთში, სადაც 10 წელი დაჰყო ასევე, 1907 წლიდან 1917 წლის ჩათვლით. საუკეთესო წლები მოღვაწისათვის. პიროვნებისათვის, რომელმაც ვიმეორებ, მეორე კურსელმა ერთიანად შეძრა ქართული საზოგადოებრივი აზრი და ააფორიაქა. ეს ქუთაისში ქუთაისიდან ფოთში მისი გაშვება ამდენად იყო ერთგვარი გარიდება ძალიან ისეთი თავაზიანი ფორმა, მაგრამ საოცარია, რომ მელიტონ კელენჯერიძე არც აქ დაიბნა. ისთვის არ აღმოჩნდა მაინდამაინც მნიშვნელოვანი ის თუ სად მუშაობდა. მნიშვნელოვანი მისთვის ის იყო, რას აკეთებდა. აი აქ მუშაობის პერიოდში დაამთავრა მან ძალიან საინტერესო გამოკვლევა გაბრიელ ეპისკოპოსზე. აქვე ფაქტობრივად მოამთავრა ქართული საკათალიკოსო ეკლესიის მოკლე ისტორია. 1913 წელს გამოვიდა ამ წიგნის პირველი გამოცემა. და თვითონ მელიტონ კელენჯერიძეს ერთი საინტერესო მოგონება აქვს დაფიქსირებული წერილობით გერასიმე გაბრიელის გაბრიელ ეპისკოპოსის წიგნზე მუშაობის პროცესში. ამ დროს ფოთში ქალაქის თავი ცნობილი მოღვაწე იყო ნიკო ნიკოლაძე და აი მან მიაშურა ნიკო ნიკოლაძეს დახმარებისათვის იმის გამო, რომ აი წიგნზე მუშაობა შეუფერხდა და ამ წიგნს დაფინანსება ჭირდებოდა. ნიკო ნიკოლაძე დაპირდა მას, უშუამდგომლა და შეძლებულ ქართველებს დაუკავშირდა. პიროვნულად არც ასახელებს ნიკო ნიკოლაძე ვინ იყო ეს ადამიანი, მაგრამ ფული გამოიძებნა და წიგნის ბეჭდა განახლდა და დამთავრდა და გამოიცა კიდეც და ასეთ რამეს წერს მელიტონ კელენჯერიძე. როდესაც ბარათი მივიღე ნიკო ნიკოლაძისგან, რომ ფული იყო ნაშოვნი და შემეძლო წიგნზე მუშაობის გაგრძელება, სახლში ისე მივედი, აღარც მახსოვს რამდენი ნაბიჯი დავადგი მიწას, მიმფრინავდიო სიხარულით. აი ასეთი პიროვნება იყო.
Мелитон Келенджерიძე, რომელიც ყოველთვის იმარჯვებდა სირთულესა და სიძნელეზე. ქუთაისში მისი უკან დაბრუნება ტრიუმფალური დაბრუნება იყო, რადგან იგი კი არ დანიშნეს მასწავლებლად, იგი აირჩიეს. უკრაინ ქართული სიტყვიერების მასწავლებლად და აქ 1922 წლამდე დახო უამრავ საზოგადოებრივად მნიშვნელოვან და საერთაშორისო ღირებულ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. მე მომიწია ქუთაისის არქივებში გარკვეული თვალსაჩინო მუშაობა სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც და ძალიან ხშირად გაიელვებს მელიტონ კელენჯერიძის სახელი სხვადასხვა საზოგადოებრივად მნიშვნელოვანი მოვლენებისა და ფაქტების აღწერა დახასიათებებში. 1922 წლიდან მელიტონ კელენჯერიძეს განსაკუთრებით მძიმე დროება დაუდგა პიროვნულადაც და როგორც ჩანს მან გარიდება არჩია. აი ამ პერიოდში იგი შეუამხანაგდა ცნობილ ფოლკლორისტს, ფოლკლორის დიდ მოამაგეს ილიკო ქურხოვს, რომელსაც რაჭველის საზანდრების გუნდი ჰყავდა და ისინი დადიოდნენ საქართველოს რეგიონებში, იწერდნენ კიდეც ფოლკლორულ მასალას, მუსიკალური ფოლკლორის თვალსაჩინო პოპულარიზაციასაც უწევდნენ და ასრულებდნენ კიდევაც თვითონ. შემსრულებლები უბადლო, ის საყოველთაოდ არის ცნობილი და აი მათ გვერდში იმყოფება მელიტონ კელენჯერიძე. ხლა მე სამწუხაროდ ვერ მივაკვლია ცნობებს ზუსტად რამდენი ხანი დაჰყო მათთან, მაგრამ როგორც ჩანს კარგად ითხანს, რადგან ასეთი პატარა ფრაზა გაიელვებს მელიტონ კელენჯერიძის მოგონებებში, როდესაც მოხუცებული მესაზანდრეები გარდაიცვალნენ, ახლებით შევცვალეთო. ნუ ეს უკვე თავისთავად გულისხმობს იმას, რომ მათთან ერთად კარგა ხნის მანძილზე იმყოფებოდა მათთან. 1922 წელს მელიტონ კელენჯერიძე თბილისში გადმოვიდა, გადმოსახლდა. ნუ ახლა მეტროპოლიაში გადმოსვლა თავისთავად ნიშნავდა ახალი პერსპექტივების გადაშლას, მაგრამ დრო დაემთხვა სამწუხაროდ. უბედური ძალიან. ღვთის მოყვარულსა და ღვთის მეტყველ კაცს, უზომოდ შეყვარებულ ადამიანს მამულსა და ქართულ კულტურაზე უღმერთობის საზოგადოება დახვდა და ამდენად სრულიად ბუნებრივი იყო ის, რაც მოხდა და რაც არ უნდა მომხდარიყო, ცხადია. ჩრდილში მოექცა, დაიმცრო გარკვეულწილად ოფიციოზის თვალში მელიტონ კელენჯერიძის სახელი. ერთხანს სახალხო განათლების კომისარიატში მეთოდისტად მუშაობდა, შემდგომ იკვლევდა ქართული პედაგოგიკის ისტორიის საკითხებს და ძალიან ბევრს იღწოდა იმისათვის, რომ წლების განმავლობაში დაგროვებული დიდძალი ფოლკლორული მასალა, რომელიც ჯერ ქუთაისში მასაებლობის პერიოდში დაუგროვდა, შემდგომ ფოთში, თავმოყრილი 32 დიდრვეულში წარუდგინა საქართველოს მუზეუმში, მუზეუმთან ჩამოყალიბებულ იმ დროს ფოლკლორის განყოფილებას. 1924 წელს მოხდა ეს, მოგეხსენებათ, და პირველი ხელმძღვანელი აი ამ განყოფილებისა იყო ცნობილი მეცნიერი ვახტანგ კოტეტიშვილი. მელიტონ კელენჯერიძის არქივში ინახება კიდეც ვახტანგ კოტეტიშვილის რეცენზია, მართალია შალპირი ხელმოუწერელი, მაგრამ ამის და მიუხედავად იქ პირდაპირ არის დაფიქსირებული ტიტულატურა ფოლკლორის განყოფილების გამგე ამ დროს ვახტანგია კოტეტიშვილი. უმაღლეს შეფასებას აძლევს ამ ფოლკლორულ მასალას და საშურ საქმედ მიიჩნევს მის გამოცემას, მაგრამ განუხორციელებელი დარჩა ეს ყველაფერი. გულდასაწყვეტია, თავის დროზე უკვე ამ მასალის ფრაგმენტებს მე პირადად შევხვდი შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტის ფოლკლორის განყოფილების არქივში, სადაც ასევე დაცულია მელიტონ კელენჯერიძის საინტერესო ხელნაწერი ფოლკლორზე ჩემი მუშაობის მოგონება, ასეა დასათაურებული. იგი დაუწერია მაშინ ფოლკლორის განყოფილების ხელმძღვანელის პროფესორ მიხეილ ჩიქოვანის თხოვნით,
და იგი დღესაც დაცულია არქივში და უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს წარმოადგენს ქართული ფოლკლორისტიკის ისტორიისათვის. მე ის გამოყენებული მაქვს ჩემს ციგნში თავის თავად. ასევე ძალიან გულდასაწყვეტია, რომ მელიტონ კელენჯერიძის უდიდესი ნაშრომი არის დაკარგული დღეს და არ იძებნება. აი თქვენ გიდევთ ახლა ეს წიგნი, ქართული საკათალიკოსო ეკლესიის მოკლე ისტორია. საქმე ის გახლავთ, რომ მას დაწერილი ჰქონია სრული ისტორია 5 ტომად. ეს ისტორია არ ჩანს, ეს უნიკალური მასალა გახლავთ. მე გაოცებული ვარ თვითონ მელიტონ კელენჯერიძის ხედვით. მე ფოლკლორისტი კუთხით შევისწავლე ადრე და ასე მაინტერესებდა ამ კუთხით მელიტონ კელენჯერიძე, მაგრამ როდესაც ახლა ხელახლა მიუბრუნდი მის მემკვიდრეობას და აი ამ წიგნის გარკვეული ადგილები წავიკითხე, არათუ მოვიხიბლე, მოულოდნელად გაოცებული დავრჩი, მოულოდნელად ხასუსვა, ისეთი ხედვები აქვს ცალკეული საკითხების. და თემატიკაც ბალუნთემურას, აი მარტო ახლა ამ წიგნის საარჩევს რო ჩახედავ. Ну, ра განათლების და რა მასშტაბის მოაზროვნე იყო, აი ამაშეც ჩანს. და მთავარი ხედვა, ისიც ხედვა. თუნებას დავთავთ ერთ კონკრეტულ მაგალითს მოგახსენებთ. ახლა აქ საუბარია ქართულ ანბანზე, ქართულ დამწერლობაზე, ქართულ ენაზე. ჩვენ ისტორიულად ჩვენი ცნობიერება ისეა მომართული და ბავშვობიდანვე მოწაფეობის წლებიდანვე სულ ჩაგვესმის, რომ ქართულ ენას უხდებოდა თავდაცვითი პოზიცია ეკავა ყოველთვის, რადგანაც აგრესორების აგრესორი ენის გარემოცვაში უხდებოდა თანამყოფობა. ძალიან ხშირი იყო ისეთი შემთხვევა, როდესაც ქართულ ენას პატუა ენის როლი გარჩებოდა საოჯახო საურთიერთო ენის. და აი ამ დროს მელიტონ კელენჯერიძემ დაინახა ქართული ენის სულიად სხვა სტატუსი, როლი და მნიშვნელობა. მან, როდესაც ქართული განათლების ისტორიის საკითხებზე გაშალა მსჯელობა და თქვენ მოგეხსენებათ ბოლო ნაწილი სწორედ სასულიერო განათლების საკითხებს ეძღვნება, ასეთი რამ დააფიქსირა: უძველესი ქართული საგანმანათლებლო კერები პალესტინაში, ანტიოქიაში, ბიზანტიაში და ბულგარეთში ქართული სავანეების სახით ფუნქციონირებდა. და აი აქ ქართველმა ბერებმაო ქართული ენის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა არა მარტო საქართველოში გაამყარეს, არამედ უცხო გარემოშიც კი სავალდებულო გახადეს ქართული ენა იმ უცხოელებისთვისო. აი ამგვარი ხედვა, მისი თანამედროვე ტერმინოლოგიით რო ვთქვათ, კომუნიკოლოგიური ფუნქცია, კულტურათ შორის ურთიერთობის ფუნქცია, არავის არ წამოუწევია. აი ამან გამოვოცა მე ხედვა, გეზი, კვლევის და მიმართულება ორიგინალური და თავისთავადი, თორემ ისე მასალობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ მოსე ჯანაშვილის ქართული საქართველოს ეკლესიის ისტორიაც უძღოდა წინ 1896 წელს გახლავთ გამოცემული, მაგრამ ის სხვა გამიზნულობის ნაშრომია. აი აქ კიდევ ერთი გარემოება არის ცოდნა, რასაც შეიძლება საკუთარი ცოდნა ეწოდოს, და არის ცოდნა, რომელიც შეგიძლია შენ იმდენად გაითავისო, რომ სხვის ცოდნა დაქციო. ანუ ცოდნის სასწავლო პროცესში ჩართვისა და სხვისთვის მიწოდების უმძიმესი და ურთულესი ამოცანა ამ წიგნში წარმატებით არის გადაწყვეტილი. და ეს არის დიდი ღირსება, რომელიც ერთდროულად არის ენციკლოპედიური საცნობა, რომ სასწავლო გამიზნულობის და ბოლოს და ბოლოს მეცნიერული კვლევა. აი როგორი საინტერესო იქნებოდა თქვა, რომ აი ეს ამ თვალსაზრისით მიმდევრები გამოჩენოდა და ეს წყვეტა არ ყოფილიყო, რაც შემდეგ ბოლშევიკებმა ყველაფერი გაწყვიტეს. შეიძლება ესე თქვა. დიდი მოღვაწე გახლდათ, დიდი მოღვაწე. და ის რაც გაკეთდა ცხადია, ეს ერთგვარი მობოდიშებაა ჩვენი საზოგადოების მხრიდან, აუცილებელი მობოდიშება. და მეორე მხრივ ყოველთვის რჩება უკმარობის განცდა, იმიტომ რომ დიდი მოღვაწე, იმიტომ არის დიდი, ყოველთვის ვერ იტყვი ყველაფერს და არ შეიძლება რომ მოხერხდეს ყველაფრის თქმა, რაღაც უნდა დარჩეს. გასაგრველია. აი საინტერესო იყო აი თელიეს ისტორია და კიდევ რამდენი აქვს სათქმელი ბატონ თემურას. გალუნეთერ,
თავში აღნიშნეთ ჩვენ რომ ერთი მიმართულება არ ქონდა მელიტონ კელენჯერიძეს თავის ცხოვრებაში სხვადასხვა მიმართულებით იყო აქ ნახსენები იყო ფოლკლორი პედაგოგი მისი აი ქართულ ენასთან დამოკიდებულება მართლა გენიალურია აი თქვენი პოზიციიდან როგორ შეაფასე როგორ ხედავთ დღეს მელიტონ კელენჯერიძის ღვაწლს ჩემთვის როგორც მისი მოგვარის და სესხურცეული ნათესავობა რა თქმა უნდა თავისთავად ძალიან საამაყოა და ამავე დროს იგი ჩემთვის საინტერესოა როგორც პედაგოგი მისი წვდომა კალენდერ მსმენელი ახაზე შემოუშვათ და განვიხილოთ შემდეგ გიზმენთ ეთერში ხართ მოგესალმებით ბატონო ვანო მოგესალმებით სტუმარს ზურსაც ადამიანს მომემართეთ შესანიშნავი პიროვნების ჩვენი ისტორიის სამაგალითო ადამიანის შესახებ ასე ლამაზად მოგვითხოვდა არ მინდოდა ჩასვა არ მინდოდა გამეწვეთ მაგრამ როგორც კი ვიშოვე მომენტი რომ აი ახლა შეიძლება დარეკვას დიდეკავს უღრმესი მადლობა და ეს კათოლიკური ეკლესიის ისტორია მე ვიცნობ კალენდერის გაბრიელის კათოლიკური არა ქალბატონო საკათალიკოსო ქართული საკათალიკოსო ეკლესიის მოკლე ისტორია. საკათალიკოსო დასაკვირველია. საკათალიკოსო და არაკათოლიკური და ეს ისტორია რამდენ ტომად არის და ყველა შემორჩენილია? ყველა არის? არა, მაგაზე იყო სწორედ ლაპარაკი, ბატონმა თემურაზმა ის აღნიშნა რომ ესე იგი აღმოჩნდა რომ ბატონ მელიტონს ჰქონდა ხუთტომეული ამის, მაგრამ ის ხუთტომეული არ ჩანს და ჩანს მარტოა ეს წიგნი, ქართული საკათალიკოსო ეკლესიის მოკლე ისტორია, რომელიც გამოიცა ჯერ ადრე და აი ახლახან გამოიცა კიდევ ხელახლა ეს. აი ის ხუთტომეული არ ჩანს და აი მაგას წუხს სწორედ ბატონი თემურაზ. დიდი მადლობა. მეორე მსმენელია კიდევ გიზმენთ ეთერში ხართ? გამარჯობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა დღევანდელი ფრისთვის. ძოცხლეთ. აი სამინდა გიხართ, იცით? აი ჩემი თაობის ადამიანები ჩვენ არ ვიყავით კარგად გასავლულები? გასავლული ეკლესიის, საეკლესიო ლიტერატურაში, ცხოვრებაში. აი მე პირადად გეტყვი დიდი მადლობა ანტ მელიტონ კელენჯერიძის საღვთო ჯულის ყმაწვილთათვის. ამან განმანათლა მე ამით მივხვდი რა არის საერთოდ ჩვენი ქართული მართლმადიდებლობა ისე კარგად აი ჩემ თაობას ბევრი რამ არ ვიცოდი და ამან მიშველა მე დიდი მადლობა დიდი მადლობა დიდი მადლობა ილოცე ბავშვო აი ამ წიგნთან დაკავშირებით საუბრობთ უკაცრავად კანონითერ გაგაწოტინეთ ბატონი მელიტონი ცდილობდა ახალგაზრდობის შთაგონებას რომ არ მოიხიბლონ ჩინმედლებით და არ გახდნენ ღამურასავე თვისტომის თვისებების დამწუნებელი. ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და თვითონაც ძალიან დიდად აფასებდა წარსულს ფოლკლორს, რომელიც მაშინ მიაჩნდათ ზედმეტ ღირებულებად იმ დროისათვის. და თვითონ ამბობდა მის სიტყვებს, არც ბატონო თემო თქვენ ამის შესახებ ახსენეთ თუ არა. წარსული არ არის საჭირო პიროვნებისთვისო ამბობდა. იგი საჭირო ადამიანებისთვის, ის არის ჩვენი ნიადაგი, მასზე ვართ აღმოცენებული და ეს ნიადაგი არ უნდა მოვსპოთ და არ უნდა გავახმოთ. ჩემი ღმერთმენით ახალგაზრდები ზოგიერთი რომელიც გაუკუღმართების გზას არის დამდგარი თუ შეძლებენ წაიკითხონ მისი ნაშრომები აუცილებლად დაინახავენ ენის მამულის და სარწმუნოების უდიდეს მნიშვნელობას და მათზე ძალიან დიდი ზეგავლენას მოახდენს დარწმუნებულ და შემოაბრუნებს წიგნისაკენ და საერთოდ წიგნიერებისაკენ ბატონმა თემურმა იმდენი საინტერესო ინფორმაცია გვითხრა რომ მიჭირს რაღაცა დავუმატო და ასეთი სასიქადულო მამულიშვილი ვერ გაუფრთხილდა ქვეყანა. ვერ გაუფრთხილდა მაშინდელი მთავრობა და მოხუცი, ღრმად მოხუცი სიბერეში სიღარიბეში რომ იმყოფებოდა გამორიცხეს პენსია დანიშნულთა სიიდან იმის გამო რომ ანაფორიანი იყო და თვითონ სასოწარკვეთილის წერდა წერილს წერილთა კავშირს რომ მე აწყო წამერთვა და აბსოლუტურად წამეშალავ 58 წლის ასაკში წერდა ღრმად მოხუცებული ბარო და წარსული წამერთვა და წამეშალავ ყოფილი ახლა სულში ერთად 8 შვილის პატრონს აი იყო უბედურება სწორედ და ტრაგედია აი
სმენელია ხაზზე, შემოუშვოთ და განვაგძოთ. მოგესალმებით ქუთაისიდან ქალბატონი. მოგესალმებით. მაია ხვირიანი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მომეცა საშუალება თქვენთან ერთად ვიყო. სამწუხაროდ ვერ მოვისმინე, ტექნიკურად ვერ შევძელი რომ მომესმინა. მაგრამ სამაგეროდ იცით რაზეა საუბარი და რას აკეთებს ქუთაისი მელიტონ კელენჯერიძის ხსოვნის უკლავს აყოფათ ამას გვეტყვით უთუოდ. კი ბატონო, კი ბატონო. საერთოდ ქართული საზოგადოება ალბათ ამაზე უკვე ისაუბრეთ რომ მელიტონ კელენჯერიძეს როგორც მრავალ მხრივ პიროვნებას ასე იცნობს როგორც დეკანოს მელიტონ კელენჯერიძეს, როგორც ქართული ზეპირსიტყვიერების და საეკლესიო ისტორიის ლიტერატურის მკვლევარს, ლექციების ავტორს, მწერალს, ჟურნალისტს, მაგრამ მე მინდა მასზე ყურადღება როგორც პედაგოგზე გავამახვილო. მით უმეტეს რომ მისი ცხოვრების საკმაოდ ბევრი წელი დაკავშირებულია ქუთაისთან. ფაქტიურად ის 12 წლამდე თუ ფოთში ვაჟთა გიმნაზიაში მუშაობის პედაგოგიურ წლებს არ ჩავთვლით, ფაქტიურად ქუთაისში მოღვაწეობდა. ქუთაისში მიიღო პირველი დაწყებითი განათლება კიევის სასულიერო აკადემიის დასრულების შემდეგ. ახლად დაარსებულ სასულიერო სემინარიაში იწყებს პედაგოგობას. აქ ერთდროულად ასწავლის 4 საგანს: ქართულ ენას, ისტორიას, მათემატიკას და საღვთისმშობლოს. თან სემინარიის საბჭოს დივნის მოვალეობას ასრულებს. ფაქტიურად ის არა მარტო პედაგოგიურ საქმიანობას ეწევა, არამედ ძალიან აქტიურ საზოგადოებრივ საქმიანობასაც, იმდენად რამდენადაც იყო ერთ-ერთი ინიციატორი საგანმანათლებლო საქმის. კერძოდ სანიმუშო სკოლის დაარსების ინიციატორი, რომელიც სინოდმა შემდეგ აი ამ სემინარიასთან დაარსა. 7 წლიდან როგორც გითხარით ფოთის ვაჟთა გიმნაზიაში მოღვაწეობს პედაგოგი, ძალიან კარგი მოგონებები არსებობს მისი მოსწავლეებისა მელიტონ კელენჯერიძის შესახებ. 17 წლიდან კვლავ ქუთაისში ბრუნდება და ქართული ენის მასწავლებლად მუშაობს რეალურ სასწავლებელში. მარტო პრაქტიკული პედაგოგიური საქმიანობა, ეს თქვა ბიოგრაფიულ კუთხეს რო გადავხედავთ, აშკარაა რამდენად აქტიური პედაგოგიური საქმიანობით იყო მოცული, მაგრამ მხოლოდ ამით არ იფარგლება მისი ცხოვრება. ის ძალიან აქტიურად წერს სახელმძღვანელოებს, რომელსაც აღზრდილობითი დანიშნულება გარდა საგანმანათლებლო დანიშნულებისა. Ну შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ მის სახელმძღვანელოებზე, ქართულ პრაქტიკულ გრამატიკაზე, საღვთისმშობლის მაწყობთათვის, რომელიც დღესაც ძალიან დიდი ინტერესით იკითხება და შეიძლება ითქვას აქტუალობასაც ინარჩუნებს, საკათალიკოს ეკლესიის მოკლე ისტორია, და ვიცი ძალიან ბევრი ნაშრომები, სულად ახალგაზრდობაში დაწერილი სახალხო პოეზია, მისი საპედაგოგო საესთეტიკო სამეცნიერო მნიშვნელობა, თეორია სიტყვიერების სამწიგნად გამოსული. არა მარტო პედაგოგი იყო, არამედ მეთოდური ხასიათის ლექციამოხსენებებს კითხულობდა, პედაგოგებს უზიარებდა თავის გამოცდილებას. და მინდა ვთქვა, რომ აი გარდა იმ პედაგოგიური პრაქტიკული საქმიანობისა, აი საგანმანათლებლო დანიშნულების საქმე ძალიან ბევრი აქვს მელიტონ კელენჯერიძეს გაკეთებული, იმიტომ რომ იმ ეპოქაში სახელმძღვანელოების დაწერას შექმნა დიდი მნიშვნელობის საქმე იყო, აი კოლოსალური შრომის ჩვენებელი იყო, იმიტომ რომ ამ დროისათვის იქმნებოდა ქართულენოვანი სახელმძღვანელოები და პარალელურად იყო პრობლემა ენი, აი სამეცნიერო ტერმინოლოგიის შექმნისა. და აი ამაში ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის. რა ვიცი, როგორც აღმზრდელი დადებითი მაგალითის ძალას იყენებს თავის ნაშრომებში, აი წმინდა ნინოს უძმდესი სახის პოპულარიზაციისთვის, გაბრიელ ეპისკოპოსის ცხოვრება ალბათ ისაუბრეთ დღეს, რამდენად დიდია მისი დამსახურება ეპისკოპოსის სახელის უკთავყოფაშიც, ასევე საზოგადოებას გააცნო მისი სახელი.
როგორც პედაგოგი და როგორც საინტერესო მეთოდების შემომთავაზებელი, კლასიკური ტრადიციული მეთოდების შემომთავაზებელი. მაგალითად, ნაშრომებში ხშირად იყენებს დასწავლების პროცესში კითხვა-პასუხის მეთოდს, საუბრის მეთოდს, აი სწავლების კატეხიზურ მეთოდს, აი ჭეშმარიტების ძიების თქვა სოკრატესეულ მეთოდს, დღესაც ძალიან პოპულარულია. იყენებს საგანჩიორის კავშირებს, აი თქვა თემის დანაწევრება, ამითი გაადვილებს, განსაკუთრებით ყურადღებას აქცევს ასაკობრივი თავისებურების გათვალისწინების და მისაწვდომობის პრინციპის დაცვას. მოკლედ აქვს იმდენად სერიოზული კლასიკოსი პედაგოგის ალღო, რომელსაც მთელი თავის პრაქტიკული პედაგოგიური საქმიანობის მანძილზე ძალიან ნათლად და კარგად იყენებს. და აი განსაკუთრებით მომწონს მასალას იმდენად საინტერესო თქვა დიდუქციის ან ინდუქციის მეთოდის გამოყენების გარდა, იმდენად საინტერესოდ გადაცემს, რომ ბავშვმა უნდა დაინახოს თეორიის და პრაქტიკის მთლიანობა, ერთიანობა, აი ამ პრაქტიკაში თეორიის აუცილებლობა და დანახვა უნდა შეძლოს. Ну შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილი პედაგოგის ალღო აქ წერის მანერაც და ძალიან შთამბეჭდავია ყველა მისი სახელმძღვანელო ამ კუთხით. რაც მეგონ ბევრი შეიძლება. უღრმესი მადლობა, აი ამომწურავი იყო სწორედ თქვენი ნაამბობი ბატონი მელიტონის პედაგოგიური მოღვაწეობის შესახებ. დიდი მადლობა. მაია, დღეს ხო არაფერი კეთდება ახლა ისეთი, რომ აი პოპულარიზაცია? დიახ, რაღაც განცხადებას დავაკეთე. დიახ. აი მელიტონ კელენჯერიძე, როგორც თქვით, ატარებდა მანტიას სკოლის პედაგოგისა და ეკლესიის მოწყვის მანტიას, ხო? მე ძალიან დიდი პრესტიჟია ერთი ადამიანისთვის. და როდესაც ქუთაისში იხსენეს მელიტონ კელენჯერიძე, ქუთაის ნამდვილად ახსოვს მისი ფეხის ნაბიჯების ხმა ქუთაისის ბაღის კიდეზე და აი მისი უკდაუყოფა უნდა მოხდეს ნამდვილად, მისი აი ახალმა თაობამ უნდა გაიგოს მისი როლი, მისი ადგილი ქუთაისის თქვა პედაგოგიურ ცხოვრების ფაში. და ამისათვის დღეს შემიძლია განვაცხადო, რომ 19 დეკემბერს ქუთაისის აკაკიწვეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პედაგოგიური ფაკულტეტის პედაგოგის დეპარტამენტი ატარებს სტუდენტ მასწავლებელთა სამეცნიერო კონფერენციას, რომელიც მიეძღვნება დეკანოზ მელიტონ კელენჯერიძის, პედაგოგ მელიტონ კელენჯერიძის დაბადებიდან 150 წლის დროს. მოწვეული იქნება გელათის სასულიერო აკადემიიდან პროფესორები, წარმომადგენლები, უნივერსიტეტის პროფესორები და კონფერენციაზე მეოთხე კურსის სტუდენტები, რომლებიც პედისტორიას უკვე გაეცნენ და შეისწავლეს, წარმოადგენენ მათ მიერ დამუშავებულ თემებს, რომელიც შეეხება კელენჯერიძის პედაგოგიურ მუშაობას, გავარჩევთ სახელმძღვანელოებს, ვისაუბრებთ მიღვაწლზე და ძალიან გვინდა, რომ ქალბატონ ცისანა, რომლის დამსახურება ძალიან დიდია მელიტონ კელენჯერიძის სახელის კვლევაში, ჩვენს გვერდით იყოს. იმედია შესაძლებელი იქნება. დიდი მადლობა. შვენიერი ჩართვა ჰქონდა ქუთაისიდან მაია აფრედიანი. მსმენელისთვის ერთინადერებს. კი ბატონო, ახლა ალავერდი თქვენთან არის ქალაქისანა. მაგრამ ჩვენ დაგვჭა ერთი 7-8 წუთი, ისე რომ მაშინ რეპლიკა მინდოდა მე აი ამასთან დაკავშირებით, რომ მსმენელის საყურადღებოთ, რომ ეს გახდათ ძალიან ახალგაზრდა პროფესორი ქუთაისის აკაკიწერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, რომელიც ძალიან საინტერესო უკვე ალბათ გასაგებიც არის, რომ ძალიან საინტერესო მოხსენებით წარსგა იმ საიუბილეო სხდომაზე, რომელიც ერთ-ერთი კერა პირველი იყო თბილისში წელს, სწორედ მელიტონ კელენჯერიძის საიუბილეო 150 წელთან დაკავშირებით. და ძალიან საინტერესო მოხსენება წაიკითხა მან და ძალიან სასიამოვნოა, რომ ის ასე გამოეხმაურა დღეს ჩვენ რადიო გადაცემას. იცით, მე უბრალოდ ძალიან გარდა ამისა აღნიშნა თქვენი ღვაწლი. იცით, ხო, დიდი მადლობა მაია ჩემო კარგო ამისათვის და სწორედ ამ კუთხით ვიტყვი ერთ ბატონ თემურის მოსმენის შემდეგ და ქალბატონ ეთერის მოსმენის და კიდე ბევრი აქვს სათქმელი, რასაკვირველია, ერთადერთი ვფიქრობ, რომ მეუხერხულება კიდევაც საერთოდ მელაპარაკი. იმდენად
სასიამოვნო და საინტერესო და ახალი იყო. ჩემთვის კიდევ იყო ბევრი ახალი დღევანდელ დღეს რაც მოვისმინე, მაგრამ თუნდაც იმისთვის, რომ ძალიან დიდი მადლიერება გამოვხატო, ალბათ მაინც უნდა თქვა ორი უდე სიტყვა. მე ვარ ძალიან მადლიერი და ძალიან გახარებული. არა მარტო როგორც მელტონ კელენჯერიძის შვილიშვილი, ეს ძალიან ცოტა იქნებოდა. მე ლაპარაკო ქართველი საზოგადოების სახელით, იმ ადამიანების სახელით, რომლებსაც უამრავ მათგანს მართლაც საამაყო წინაპრები ყავდათ და მინდა აღნიშნო ის სასიამოვნო შემობრუნება წარსულისაკენ, რომელიც დღეს ხდება, როგორც ხედავთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩრდილში დარჩენილი, ძალიან ბევრი მივიწყებული დიდი მოღვაწეების სახელი და გვარები ამ ბოლო ხანებში პრესაში, გამოცემებში, ჟურნალებში, წიგნებში ჟღერს ეს სახელები და გვარები და ეს არის ძალიან სასიამოვნო მომენტი. რაც შეეხება ჩემ ღვაწლზე საუბარს, ბატონო თემარ, დიდი მადლობელი ვარ. ქალბატონო ეთერ, დიდი მადლობელი ვარ და მაია, დიდი მადლობელი ვარ იმისათვის, რომ ამას აღნიშნავთ. ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ მე ბაბუაჩემს ვიცნობდი მარტო ბაბუაც. და საკმაოდ მოზრდილი მოსწავლე ვიყავი, როდესაც დედას სურათებს რო უყურებდი და ხუთი წლიდან მკითხულობდი სხვათა შორის და აკაკი ერთ-ერთი პირველი ჩემი საყვარელი ავტორი იყო და სურათს რო უყურებდი ოჯახში განთავსებულს კედელზე დედას შევეკითხე, ბაბუა ჩემი აკაკი წერეთელია მეთქი, რატო? იმიტომ რომ ჩვენ სახლში არ იყო ხსენება ბაბუასი როგორც მოღვაწის, განსაკუთრებით როგორც სასულიერო პირის და დედა ჩემს ძალიან ეშინოდა. მე ისეთ მუშაობებზე მომიწია მუშაობა, რომ მაინდამაინც სასურველი არ ვიყავი ჩემი შთამომავლობით, თუნდაც იმდროინდელი მთავრობისთვის, რომლის დროსაც მე მუშაობდი. და სულ ეშინოდა, რომ დამიღუპავენ შვილს, გაიგებენ, რომ მელიტონ გელენჯერიძის შვილია, შვილიშვილია და დამიღუპავენო. მახსოვს ბაბუა ლოგინში მწოლიარე, მახსოვს ბაბუა ჯოხით ხელში უკვე გონება ჰქონდა, ენა წართმეული, პარალიზებული, 9 წელს ლოგინს მიჯაჭული, როგორ იწვა ლოგინში და ჯოხით როგორ აჩვენებდა, ცალი ხელი მოძრავი ჰქონდა შვილიშვილებს, რომლებიც მორიგეობდნენ მის სასტუმრო თან და წერდა ჯერ თავის ძველ მოგონებებს, ზოგიერთ ნარკვევებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ძალიან პატარა მოგონება მოგონებად დარჩა. მაგრამ მე შევხვდი მელიტონ კელენჯერიძეს, მამა მელიტონს შევხვდი სწორედ იმ დაწესებულებაში, სადაც მე 22 წელიწადი მუშაობდი დირექტორად. ეს გახდა ხალხური შემოქმედების სამეცნიერო ცენტრი, სადაც ძალიან დიდი ღვაწლი და ფუძემდებელი ვახტანგ კოტეტიშვილი გახლდათ და მისი სახელი არ საჭიროებს შემგან პოპულარიზაციას, მაგრამ მის არქივებში აი ბძანა ბატონმა თემურიმ რო იყო ძალიან საინტერესო მასალები და იქ შევხვდი მე მელიტონ კელენჯერიძეს როგორც მოღვაწეს. იქ დავინტერესდი და ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი დაწესებულება, გვქონდა ფოლკლორის ძალიან დიდი მოყვარული და კარგი პროფესიონალები მუშაობდნენ ჩვენთან და მიზნად დავისახეთ, გვქონდა ასე ერთი რუბრიკა ფოლკლორის მოამაგენი და სხვადასხვა თემებს სხვადასხვა ფოლკლორისტები ამზადებდნენ და ერთ-ერთ თემად შევარჩიეთ მელიტონ კელენჯერიძე ფოლკლორის მოამაგე, მაგრამ რასაკვირველია ეს სრულიად უკაპიკო იყო, ეს ყველაფერი არანაირი თანხა ჩვენ არ გაგვაჩნდა რომ რაიმე გამოგვეცა, მაგრამ ძალიან ესეთი დიდი მეცადინეობის შედეგად და ისევ კელენჯერიძის აღმოჩენის შედეგად ნათესავი მე არ შემილია, სადაც კი მელიტონ კელენჯერიძეზე ლაპარაკე, პირველი მისი გვარდასახელი უნდა თქვა, ეს არის ვარლამ კელენჯერიძე, რომელმაც გაიღო თანხა სწორედ იმ პატარა წიგნის გამოსაცემად, რამაც პირადად მე ერთი საზოგადოებას გააცნო გარკვეულ მასშტაბებში მელიტონი, ძალიან დავიწყებული მელიტონი და მე მომცა უზარმაზარი სტიმული, რომ მეტად და მეტად გამეგო ვინ იყო მელიტონ კელენჯერიძე. ამას მოყვა მეორე წიგნი. აი მას სახარება ყმაწვილთათვის ქვია და მართლაც როგორც აღიარებენ სპეციალისტები, ეს არის უზადო ნამუშევარი, არაჩვეულებრივი მაგალითი ბავშვებთან პედაგოგი საუბრისენით როგორ უნდა ლაპარაკობდეს მართლმადიდებლობაზე, ღმერთზე და ყველა იმაზე, რაც ამ ცნებაში არის განთავსებული და მე
გავამშვენე ეს სიგნი, თით დაუმატე რაღაც ეკლესიის ატრიბუტიკა, ყოველდღიური ლოცვები, დღესასწაულები და სათაურად მივეცი ილოცე ბავშვო. მაგრამ სიგნი მთლიანად არის მელიტონ ტელენჯერიძე, დანართია ჩემი გაკეთებული და სხვა შორის მინდა რომ ეს პატარა ის შენიშვნასავით უთხრა რომ ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე რომ ილოცა ბავშვო არის არაჩვეულებრივი სახელმძღვანელო. იქ უნდა იყოს ნათქვამი რომ ეს არის მელიტონ ტელენჯერიძის სიგნი რომელიც არის დამატებული და შევსებული სხვათა და სხვათა მიერ. შემდეგი წიგნი გახლდათ სწორედ აი არა ის გაბრიელ ეპისკოპოსის სიცოცხლის უკანასკნელი დღენი იმედი. რატო ვამბობთ ით ეს ყველაფერი გამოვიდა ასე რომ ჩემი იმით იყო გაკეთებული ესა უკანასკნელი დღენი სადაც 74 კითხვით მიმართავს საზოგადოებას მელიტონ ტელენჯერიძე რის შედეგადაც აი უაღრესად მადლიერი ავტორი მიმართავს საზოგადოებას რომ ისეთი მასალები დამიგროვდა თქვენი მეოხებითო რომ 10 ტომის გამოცემა შეიძლებაო მაგრამ ის ტომი რომელიც გამოცემაც მან მოახერხა და მთლიანად შეკრიბა ყველაფერი როგორც შეძლო ისე 360 გვერდიანია იყო იშვიათობა და მე სწორედ არაჩვეულებრივი და ბედნიერი შემთხვევა მქონდა პატრიარქთან შეხვედრისა რომელმაც მითხრა რომ ეს არის არაჩვეულებრივი წიგნი რომელიც იშვიათად დაწერილა წმინდანზე მსგავსი წიგნიო და იქნებ როგორმე თავი დავადგათ ამის გამოცემას. რასაკვირველია მამას თავს ვერ დავადგამდი, მაგრამ უფალმა გამოგზავნა ორი ფოლკლორისტი ახალგაზრდა, რომელთან ერთადაც ჩვენ შეძლეთ ამ წიგნის გამეორება და დაბრუნება საზოგადოებისთვის. აი ეს წიგნი, აი ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, ორი აი დავანებებ ამ წიგნებს ლაპარაკს თავს, მარტო ვერც ვიტყვი რომ ძალიან მადლიერი ვარ საზოგადოების რომელმაც 150 წელი ასე თუ ისე შეიძლება მეტის ღირსი იყო მაგრამ არაჩვეულებრივი იუბილე ჩატარდა ანდრია პირველწოდებულის უნივერსიტეტში სადაც ბატონმა სერგომ უხემძღვანელა ისეთ შესანიშნავ შეკრებას რომ მართლა ძალიან დასამახსოვრებელი იყო. აი 19 დეკემბერსაც გველოდება კიდევ ქუთაისში. ქუთაისში აგერ მიპატიჟება მივიღეთ მე მგონი. გადოთ ისე რა, სამწუხაროდ აი ჩვენთვის განკუთვნილი ძალიან ამოიწურა. რასაკვირველია ბატონ თემურს მიდა უთხრა ერთი წუთი სიცრისა. როგორი სიხარული თქვენ მე მომანიჭეთ ამ ცნობით რომ თქვენ სიგნი გაქვთ მზად. აი მე პირდებით რომ ტელენჯერიძეებთან ერთად ჩვენ ძალიან შევეცდებით რომ ამ წიგს მივხედოთ. იქნება ძირფასო რადიოსველო სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მე მინდა შეგახსენოთ ვინც შემდეგ ჩაერთო ჩვენ გადაცემაში, რომ დღევანდელი გადაცემის განმეორებით მოსმენა შეგიძლიათ დღესვე, საღამოს 23 საათსა და 10 წუთზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულდა. ჩვენი სტუმრები ბრძანდებოდნენ ქალბატონები ციცანო კოჭიაჩაშვილი და ეთერ კელენჯერიძე და პროფესორი ბატონი თემურას ჯაგოდნიშვილი, რომელსაც უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენი სახელით. დიდი მადლობა, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. უღრმესი მადლობა ბატონო ანუ თქვენთან. ხაზის რადიო.